მე აი ასე დღემდე რომ გამოვიყურები ბაობაბის დამსახურება, იმდენი პრობლემები მქონდა და ამილაგა, ვარ ბედნიერი ამ კუთხით. ანუ ჩემ შედეგზე რომ მოგიყვეთ, არც ისე ახალგაზრდა, მაწუხებდა ძალიან თავის ტკივილებით, დაბალი გემოგლობინი, დაბალი წნევა, კუჭნაწლავის პრობლემა შეკრულობის კუთხით და მთავარი პრობლემა ის იყო, რომ მკერდში მქონდა პატარ-პატარა კისტები. პრეზენტაციაზე რომ მოვისმინე ბაობაბზე, დავინტერესდი ამ პროდუქციით და მოდი ვცდი თქო. თავიდან სკეპტიკურად უყურებდი ამ ყველაფერს, მაგრამ მერე რომ მოვისმინე შედეგები და რაღაცა მომეწონა და მეც გამოვცადე ჩემ თავზე. დავიწყე მიღება ბაობაბის. ორი თვის მერე ეს ყველაფერი რაც ჩამოვთვალე, სადღაც გაქრა, მერე შემოწმებაზე რო წავედი ექიმთან, მკერდის სკანირება რო გამიკეთეს, ესეც გაქრა პატარა კისტები და ვარ ბედნიერი და მოდი დავეხმარები ხალხს.